გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მინდა წარმოგიდგინოთ 2025 წლის მოდელი, რომელიც არის ლითიუმ-ფოსფატზე მომუშავე ელექტრომოპედი. საკურიერო მომსახურებისთვის არის უშუალოდ ჩვენი U2 იდეალური. მას შეუძლია გაიაროს 100 კილომეტრიდან 240 კილომეტრამდე. არსებულ U2-ს აქვს ძალიან კომფორტული ჭიქების ჩასაზრდები ხანგრძლივი მოძრაობისათვის უშუალოდ. ასევე აქვს სათავსო, რომელიც საკმაოდ ტევადი არის და ესე გამოიყურება. ჩვენს მოდელში ჩამონტაჟებული ბატარეა, რომელიც არის პორტატული, შეგიძლიათ სურვილის შემთხვევაში გადახსნათ, ამოიღოთ, აიტანოთ სახლში, შეაერთოთ, დატანოთ და ისევ დააბრუნოთ თავის მოპედში, რაც ძალიან კომფორტული არის, ვინც ბინებში ცხოვრობს მეგობრებო დამერწმუნებით. სხვა დამატებითი ინფორმაციისთვის კი შეგიძლიათ შეხვიდეთ iva.gz-ზე, გადაამოწმოთ არსებული მოპედები, ინფორმაციები და სურვილის შემთხვევაში გააკეთოთ განვადება საქართველო თიბისსა და კრედოზე.